ჯანაშია საკავებასთან დაკავშირებით გვაქვს შეკითხვები. თქვენც მონაწილეობდით ამ ოპერაციაში და ერთი წუთ საუბრობ კონკრეტულად. საუბრობ. დაგელოდებით. დამელოდებით. ეს გოგა ხორავაა სენაკის სამართლოს ნოსირის პოლიციის უფროსი. სწორედ მისი შეტყობინების საფუძველზე დააკავეს მეორე ტურამდე ერთი დღით ადრე თადარიგის პოლკოვნიკის ზუგდიდის ციხის ყოფილი უფროსი ამირან ჯანაშია, რომელიც ტაქსით თბილისიდან ზუგდიდისკენ არჩევნებში ხმის მისაცემად მიემგზავრებოდა. რა ვითარებაში დააკავეთ და როგორ მოხდა იარაღის ამოღება, რომელიც დევს საქმეში და ასევე შვიდი მჭიდი და მაკაროვი? საუბრობ მეთქი, განგიმარტეთ ხო? შეიძლება მიპასუხო. ხო და არ გიპასუხოთ? ჯანაშია აბაშის გზაზე აიყვანეს. ყოფილი ძალოვანი სენაკის მაღალჩინოსნებმა დააკავეს. საქმის მასალების მიხედვით ჯანაშიას ჩხრეკისას პისტოლეტი და შვიდი ვაზნა ამოუღეს, თუმცა ამ ფაქტს პოლიციელების გარდა არავინ ადასტურებს, რაც გამოძიების სანდოობას ეჩქეშ აყენებს. ზანის პოლიციის უფროს კახაბერ ჭაავას სენაკის სამმართველოში შეხვდით, თუმცა რა ვითარებაში ამოუღო იარაღი ყოფილ კოლეგას, ამ კითხვაზე არ გვიპასუხა. აქ ცხენიათ საკუთარ კოლეგებს რო აკავებთ და უდებთ იარაღს? ყოფილი კოლეგა დააკავა და იდენტური ჩვენება მისცა გამოძიებას ნოსირის პოლიციის უფროსის მოადგილემ შალვა სირიამ. ჩვენებაში ის ამბობს, რომ იარაღი ჯანაშიას ჩხრეკისას ამოუღეს. გვითხარით, როგორ ძანდებობებში დააკავეთ ეს ადამიანი? კარგად ძანდებოდეთ. იარაღის ამოღება საკმაოდ კარგად ძანდებოდეთ, ხალბატონო. მანქანაში არ მომწონს. კარგად ძანდებოდეთ მეთქი, ხო? პოლიციელებისგან რადიკალურად განსხვავებული ჩვენება მისცა გამოძიებას ტაქსის მძღოლმა, ვისი მანქანითაც ჯანაშია თბილისიდან ზუგდიდისკენ გადაადგილდებოდა. მერაბ სარიშვილი ამბობს, რომ მას არ დაუნახავს, როგორ ამოუღეს იარაღი ჯანაშიას, თუმცა მისი ჩვენება გამოძიებისთვის არაფრის მტკმელი აღმოჩნდა. იარაღი, რომელსაც მას ედავებიან, ადგილზე არ მოხდა რომ მისი ამოღება, ადგილზე მას შესაძლო იარაღი, რომელსაც ედავება ბრალდების მხარე მაკაროვის შვიდი ვაზნით, ეს არ უნახავს და პოლიციის ნაყოფლებაში, როდესაც ის მიიყვანეს აბაშის პოლიციის სამმართველოში, სწორედ მას შემდეგ ახლა ცნობილი მისთვის, რომ მას აკავებდნენ შესაძლო იარაღის უკანონო შეძენა შენახვისთვის. ცნობილია, რომ ამირან ჯანაშია ოპოზიციას მხარს ღიად უჭერს და წინა საარჩევნო პროცესებშიც აქტიურობდა. დაკავებულის ოჯახი ამბობს, რომ ხელისუფლებამ პოლიციის სახელით ჯანაშია წინა საარჩევნოდ გაანეიტრალა. პრობლემა იყო ერთადერთი ადამიანი იყო ჩართული მეგობრებთან ერთად წინა საარჩევნო პროცესებში სოფელში, რომელშიც ცხოვრობდა. მას ძალიან დიდი ბეკგრაუნდი ჰქონდა როგორც ადამიანს. შესაბამისად მან პირველ ტურში არჩევნები მოიგო 500 ხმით. მოუგო ქართულ ოცნებას ეს ადამიანი მეორე ტურის წინ არ აწყობდა თავისუფლებაზე. მარა ზუგდიდელების ხმა არ შემეძლო ხოლმე ამის გახსნა? გადააჭარბა უფლება. ტერორი პირველივე ტურის შემდეგ დაიწყო, როდესაც ცნობილი გახდა, რომ ოპოზიცია დამაჯერებლად იმარჯვებდა. ანზორ მელიამ პირველივე ტურში დაამარცხა ქართული ოცნების კანდიდატი. უფრო მეტიც, ოპოზიციის წარმომადგენლები და ამომრჩევლების დიდი ნაწილი დარწმუნებული იყო, რომ ოცნებამ მონაცემები გაუყალბათ და ხმები წაართვა. როდესაც ამომრჩეველი თავისი ხმებისთვის იბრძოდა, მართულმა პარტიამ სადამსჯელო ბერკეტი ამოქმედა. სწორედ პირველივე ტურის შემდეგ დააკავეს ხობის სამართლოს ყოფილი უფროსი ლექსო რაფავა, რომელიც რეგიონში კარგი რეპუტაციით სარგებლობდა. საკუთარ სახლში მეუღლისა და არასრულწლოვანი შვილის თანდასწრებით იდენტური ბრალით იარაღის უკანონო შეძენა, შენახვა და ტარება. ოჯახის თქმით, რაფავა დააკავეს, ბინიდან გაიყვანეს და შემდეგ ამოიღეს საძინებლიდან ავტომატი და ხელყუმბარები. პოლიცია ისე ჩქარობდა, რომ ბინაში ჩხრეკა სრულყოფილად არ ჩაატარეს და რაფავას კუთვნილი საბრძოლო ვაზნები ვერ შენიშნეს. რაფავა პოლიციის მაიორია და მას იარაღის ტარების უფლება აქვს. უცნაური რა არის საქმეში, ცი? სპეცდანიშნულების რაზმის პოლიტიზირებული ჩანს. ადამიანი, ვინც ლექსო რაფავა ერთ-ერთ პიკაპში სადაც იჯდა, წინ იჯდა ადამიანი, რომელიც ურეკავს ვიღაცას ატაკს აბარებს. შეფ, ყველაფერი კარგად არისო, მაგრამ უიცი რა გააკეთაო? ბიძინა შეაგინაო. ჯანაშიასგან განსხვავებით, რაფავას დაკავებაში თბილისიდან საგანგებოდ ჩამოყვანილი 30-მდე სპეცრაზმელი მონაწილეობდა. მისი დაკავების ოპერაციას იმერეთის რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის დეპარტამენტის მაღალ ჩინოსნები დავით შანიძე, თენგიზ გეწაძე, კახაბერ თუთბერიძე, ლაშა ფირცხალაშვილი და სხვა პირები ხელმძღვანელობდნენ. რაფავას საქმეზე იყავით თქვენ და გვაქვს შეკითხვები ამასთან დაკავშირებით? არა, არ გვეშლება ნამდვილად. თქვენ ფირცხალაშვილი ხართ, თქვენ შანიძე ხართ. თუ შეიძლება
Рапавас დაკავების პარალელურად თბილისში იმავე დღეს კიდევ ერთი ყოფილი ძალოვანი კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თბილისის სამართლოს უფროსის ყოფილი მოადგილე გია დათიაშვილი საკუთარ სახლში აიყვანეს. Კოლეგების მსგავსად ისიც ოპოზიციის მხარდამჭერია. Მის დაკავებას პოლიტიკურ წოდებს მისი ადვოკატი. Დადგენილებაში ამოვიკითხეთ, რომ ამოღებულია ორი ხელყუმბარა, ორი ტროტილის კოჭა და 350-მდე ტყვი ვაზნა. Ну, реакция Месси იყო გაოგნებული იყო უბრალოდ რა. Верц კი წარმოვიდ, верц მე წარმოვიდგენდი ამას, იმიტომ რომ შევარნაძის პერიოდის უშიშროებას და პოლიციასაც კი გადააჭარბეს რა. Გამოძიების პარალელურად შაბათის ფორმულასვით ცნობილი გახდა ყოფილი ძალოვანების შესახებ ვის დაკავებასაც უწყება გეკმავდა, თუმცა მათ ქვეყანა უკვე დატოვეს. Სისტემური რღვევა უწყებაში ყოფილი პოლიციელების დაკავებას უკვე მოხვა. Შაბათის ფორმულას უკვებიან, რომ ქართული ოცნების მსგავსი ქმედებები მოქმედი პოლიციელების მუნდირს შეურაცხყოფს და სისტემაში დიდი ბზარი გაჩნდა.